გამოგზავნეთ ბიზნეს კურიერს პროდუქტის ქართულება და მისთვის სხვადასხვა ფუნქციების დამატება ფასკი ზრდის სამაგერად მომხმარებელს უფრო მეტად იზიდავს ამ სტრატეგიას მიმართავს დამდეგ სეზონზე კონდიციონერის გასაყიდად ARAY tomorrow რომელიც წელს არა მხოლოდ გაგრილების არამედ ბაქტერიებისგან ჰაერის გამწვენ საშუალებასაც მოყიდით დასახელებით კონდიციონერი იმ დროს როცა ელექტროენერგიის ფასები მთელ მსოფლიოში მაღლა მიდის, LG აქცენტს ენერგოდამზოგ მოდელებზე აკეთებს. უკვე 7 წელია ჩვენს ინოვაციურ მოდელებს ადგილობრივ მომხმარებელს ARAY tomorrow-ის მეშვეობით ვთავაზობთ. ეს LG-ის ინოვაციური ინვენტორი და ტიტანის სერიის კონდიციონერებია. ისინი უმოკლეს დროში გაგრილების დიდ სიმძლავრეს უზრუნველყოფს და ოქროს ფილტრაციის 16 საფეხურიანი სისტემის მეშვეობით კომფორტულ გარემოს ქმნის. მას შემდეგ, რაც კონდიციონერი ოთახში მომხმარებლის მიერ არჩეულ სასურველ ტემპერატურას შექმნის, ელექტროენერგიის მოხმარებას მინიმუმამდე შეამცირებს. ეს მანქანის მართვას გავს. ამის გამო LG-ის კონდიციონერები სხვა მოდელებთან შედარებით გათბობის დროს 66%-ით უფრო ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს და გაცილებით დროს 57%-ით ნაკლებს. კომპრესორის წყალობით ხმაობის ნაკლები აქვს. არაერთმა ტესტირებამ დაადასტურა, რომ ბიბლიოთეკაშიც კი არ არის ასეთი სისხლარე. სხვა ფირმის კონდიციონერებთან შედარებით, ჩვენი კონდიციონერის კედელზე დამონტაჟება ძალიან ადვილია. უკანა მხარეს ადგილია დატოვებული, რაც კედელზე მის იოლად მიმაგრებას უზრუნველყოფს. ახალი თაობის კონდიციონერში ჩამონტაჟებული არის ახალი ფილტრაციის სისტემა, რომელიც განლაგებულია აი ამ ფრთის ქვეშ. აი ამ ფილტრაციას უზრუნველყოფს ტიტანის ფილტრები, რომელიც 100%-ით ასუფთავებს ჰაერს და გაცილებით ეკოლოგიურია აქედან გამოსული ჰაერი, ვიდრე უფრო ძველი თაობის კონდიციონერებიდან. ასევე ჩამონტაჟებულია ახალი თაობის სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს 10 მეტრის რადიუსზე ოთახში ჰაერის განლაგებას თანაბრად და ეფექტის მაღალ დონეზე მიღებას, რაც თავარი არის კონდიციონერში. კონკურენცია მაღალია.